მოგისალმებთ მეგობრებო, მე უბრალოდ ნუბი და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ახალი ბრაულერის შესახებ. ვინ არის, რა უნდა, საიდან მოვიდა, რისთვის მოვიდა, რა წარმოადგენს, ვინ ახარა გინდა და ეგეთი მაიმუნობები მოკლედ. გვექნება დაახლოებით ტოპ 5 ფაქტი, რაც მის შესახებ გავიგეთ ფლიანთ ბრაულ თოლკიდან. ეს მნიშვნელოვანია იმათთვის, ვისაც ვინც ფიქრობს ბრაულ ფასის ყიდვაზე. რატო? იმიტომ რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ვიცით, რომ ეს ბრაულერი იქნება ქრომატიკ ბრაულერი. რა იყო? სხვა რამე ელოდი? არა, შანსი არ არის. რა თქმა უნდა, ქრომატიკ ბრაულერი იქნება და ის რომელიღაცა ბრაულ ფასის რომელიღაც ტაიერზე იქნება. როგორც ეს წინაზე ხდებოდა, აქამდე ყოველთვის 30-ე ტაიერზე იყო რომელიღაცა ახალი ბრაულერი. შეიძლება ისიც 20 ესეც 20-ე ტაიერზე შეხვდეს, რა ვიცი, ასე გაიგებთ. მოკლედ გავნიხილოთ ვინ არის როგორ და რანაირად. თქვენ კიდე არ დაგეუწყეთ თქვენი უმაგრესი ლაიკების დატოვება და დავიწყეთ. პარა. აბა შენთვის საინტერესო იქნება რა გითხრეს მის შესახებ ბრაულ თოლში. Ну, თუ არ იცი ყველა ბრაულერზე რაღაც ისტორია აქვს თქვენ ყველა ბრაულერებს დავიანთი. და რა თქვის მასე? პირველ რიგში მოდი ვიტყვი რომ სახელი არ აქვს. ან ბრაულ რაღაც ისეთ მისახელი ვით არის. მოკითხვია რაფსი. ეო, მაგრამ ეს უბრალოდ ძალიან ნაკლები იქნება თუ არა გველის წინ. რადგან ჩვენს წინაშე არის კოსმიური ხომალდის კაპიტანი. ოო, ეხლა რა ვფიქრობ ამ პრობლემაზე? რაღაცა თითქოს მაგარი ვიღაცა გამოჩნდა, ხო? პირველ რიგში სტრატეგიის მასტერია და აი მერი არის უკვე ძაღლი. კიდე ერთი საინტერესო ამბავი არის, რომელიც ბრაულ თოლკიდან გავიგეთ. მას იქნება ახალი სკინი, ხო? ისე როგორც ყველა იმ ბრაულერებს, რომლებიც ბრაულ ფასში არიან. ბოლოს ყოველთვის სკინი არის მათთვის და მის სკინს ერქმევა რონინ რაფსი. ხო, ამ ყოველთვის უკვე შეიძლებოდა ვიდეოს დასრულება, რომ არა მისი ძალიან საინტერესო გეიმპლეი. ხო? როგორც მოხდა? ისევ და ისევ. რაღაც ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ყოველ ახალ აპდეიტზე, ყოველ ახალ სეზონზე ახალი ბრაულერი, ახალი ქრომატიკ ბრაულერი გამოირჩევა თავისი გეიმპლეით, რაც ძალიან მაგარი დამახასიათებელი აქვს Brawl Stars და იმით მაქვს ესე გააგრძელებენ. როგორც ძალიან მიმანიშნებელია მისი დარტყმები თუ დაკვირდებით, აი მე პირველად ვნახე მისი დარტყმები, მეკონა რომ ეს რიკო იყო. რატო? იმიტომ რომ მისი ნასრულები პირდაპირ ისხლიტება კედლიდან, როგორც რიკოზე ხდება. მაგრამ მე კიდე დაკვირდები და რიკო არ არის, ის უბრალოდ ორტყვიას ისრის და ვიდეოშიც გვგობნებიან რომ რიკო გეგონა? არა, ეს რიკო არ არის, მას ორი ტყვია აქვს, სწორედ ესე გვგობნებიან. და მე რა კიდევ რაღაცა აქვს ამ ბრაულერს, ისეთი რაც კიდევ ვიღარ რომელიღაცა ბრაულერთან მიგვანიშნებს. და ის ჩემი აზრით არის ნანი. სწორედ ნანის აქვს სამი ტყვია, სამი ელექტრო ტყვია, რომელიც რაღაც სამ განსხვავებულ ნაწილად იყოფა. და სწორედ რონინ რაფსაც მსგავსი რაღაცა გოგონ ორ ტყვიას უშებს, ორ სხვადასხვა მხრიდან რაღაც ორი თოპი ვიცი სროლა გამოსდის. ხო, მის ნასროში კიდევ ესეთი დამახასიათებელი რაღაც ჩანს. შორიდან ისურის, ხახნო შორიდან. და რა, აუცილებლად შეიძლება უნდა ითამაშოთ? იცი რა, უნდა ითამაშე კი არა, აუცილებლად უნდა ითამაშე უბრალოდ შორიდან, იმიტომ რომ ეს ბრაულერი შორიდან სროლისთვის რაღაც საოცრება არის. მაგრამ ეგ იმას ანიშნავს, რომ ახლოში ძალიან სუსტი იქნება. რა თქმა უნდა, ახლოში თუ შეძლებ, უნდა გამოიყენო კედლები რიკოშეტისთვის, რომ აისხლიტოს ტყუები კედლებმა და პიდაბი გაარტყაშენს ახლო მყოფ მოთამაშეს. მაგრამ არაფერი მაგრამ, უბრალოდ რიკოშეტის თამაში თუ იცი, ანუ რიკოთი თამაში თუ იცი, ამ ბრაულერის თამაში შენთვის უბრალოდ მარტივი იქნება. რა თქმა უნდა, თავიდან ბევრჯერ უნდა ითამაშო შეგუო. და ძალიან საინტერესოა ის, რომ ორივე ტყვია შეგიძლია სხვანაირად გამოიყენო. შეგიძლია ერთი ტყვია რაღაცა, თუ ერთი ტყვიაში გინდა გააძვრინო, მეორე ტყვია სხვა მხარეს მედის და რაღაცნაირად შეგიძლია ორ ადამიანსაც კი გაარტყა ამ შენი ერთი ნასროლით, რომელიც უკან გიდგას და ის რომელიც წინ გიდგას. ოო, ესეთი რაღაცები თუ მოხდება ანსა ინტერესომები დაიწყება. ხო, როგორც გეუბნებოდი, ორი ტყვია აქვს და თითოეული მათგანი ურტყავს 7-ას. არ ვიცი ეს უბრალოდ როგორ იქნება, მეცხრე ფაურზე იქნება 7-ასი თუ უფრო დაბლა, მაგრამ წესით როცა წარმოგვიდგენენ ხოლმე და როცა გვაჩვენებენ ხოლმე ბრაულერს, ეს მეცხრე ფაურზე არის ხოლმე. ასევე მითხრა ნასრულთან დაკავშირებით ესეთი რაღაცეს გითხრა. არსებობს ესეთი მაიმუნური თეორია. რა არის ეს? ეს არის star power-თან დაკავშირებით. ყოველთვის, როდესაც Brawl Talk-ში გვაჩვენებენ ხოლმე ახალ ბრაულერს, არ გვეუბნებიან, რომ იქ სადღაც არის დამბალული star power-ი. ხო, შეიძლება ესე იყოს, რომ შეიძლება
ეს რიკოშეტობა, ან მეორე ტყვია, ან რაღაც რამ დამახასიათებელი მასში შეიძლება იყოს რომელიღაცა სტარ პაუერის ნაწილი, როგორც იყო მაგალითად ედგართან დაკავშირებით. ედგარი როცა ახტებოდა მოწინააღმდეგეს, ურტყავდა 1000 დემეიჯს, მაგრამ მერე გაირკვა რომ ეს 1000 დარტყმა არის სტარ პაუერიდან და რეალურად ედგარი დახტომით არაფერს შვება და უბრალოდ სტარ პაუერი ჭირდება. ან იქნებ სტარ პაუერი რეალურად არა უბრალოდ ნასროლებში, არამედ სუპერში იმალება. და როგორი სუპერი აქ მას? სწორედ სუპერის საშუალებით რავსი ხდება საპორტი ბრავლერი. ვინ არიან საპორტები? საპორტები არიან ისინი, ვინც ეხმარებიან თავიანთ გუნდის წევრებს. და მისი სუპერი სწორედ ამ დამხმარე რგოლს წარმოადგენს, რომელიც ეცემა კოსმოსიდან და აკლებს დემეიჯს, აკლებს სიცოცხლის მოწინააღმდეგეებს. სულ ეს არის? უბრალოდ ეს ეცემა კოსმოსიდან და მოწინააღმდეგის სიცოცხლის აკლებს? კი, მაგრამ რანაირი საპორტია ეს? არა, მარტო დემეჯის ნაკლება არ არის, მარტო სიცოცხლის ნაკლება არა. ეხა ხო ის სიცოცხლესაც უმატებს, თუ შენიანს დაეცა 7 სიცოცხლეს მოიმატებს. არა, გატყვებ, კი არ დაეცა. ის როცა ვარდება, ამ ფარის აღება შეუძლია თვითონაც და თავისიანსაც. თუ შენიანი აიღებს ამ ფარს, ემატება 700 სიცოცხლე და ასევე მისი ნასროლები ძლიერდება. ასევე თვითონ შეუძლია, რა თქმა უნდა, აიღოს თავისი ფარი და თვითონაც მოემატება 700 სიცოცხლე და გაძლიერდება მისი ნასროლები. აი, აქ სადღაც სტარ პაუერი იმალება, ნეტა რომელი იქნება? ნეტა სად იმალება მისი სტარ პაუერი? დაწერე კომენტარებში შენი აზრით, რა სტარ პაუერი იქნება კონ რაფს. ნახოთ, ვინ გამოიცნობს. იქნებ რაღაცა სიცოცხლე, ხო? დატყვა? ჰა? სადა? რომელი ნეტა? ასევე შეიძლება ესეთი რაღაც მაიმუნობაც იმალებოდეს მასში. ზუსტად ეს ყველაფერი ბრაულ თოლკში არ ჩანს, მაგრამ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ როდესაც ეს სუპერი ეცემა, შეუძლია დაამტვრიოს კედლები, ღობეები და მსგავსი მაიმუნობა ამბები მაპზე. და თუ მსგავსი რაღაც ხდება, ეს ძალიან დიდ უპირატესობას აძლევს უბრალოდ ბრაულერს. საი, წარმოიდგინეთ, თქვენი გუნდი ძულ მდგომარეობაშია, ვიღაცა შოურიდან, რაღაცა ბუჩქიდან ტიკი ისვრის ბომბებს. გააქანე სუპერი ამ ტიკის და გადაანგრე იმ ბუჩქებიანად იქვე. ესეთი მაიმუნობის გაკეთება შეძლებს? თუ ვერ შეძლებს? ესეც საინტერესოა. კარგი, საპორტი როა გავიგეთ, მაგრამ საპორტებისთვის ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორიც არსებობს. თვითონ რამდენი ხანი შეძლებს თამაში ყოფნას? ანუ მისი სიოცხლის რაოდენობა. მისი სიოცხლე როგორც ბაუთოლში ჩანს იქნება 4480. ეს უბრალოდ სიცოცხლის რაოდენობა არა ხახნო, ეს ძალიან დიდი სიცოცხლის რაოდენობა არის. ეს იმას ნიშნავს, რომ მისი მოკვლა არც ისე მარტივი იქნება მოწინააღმდეგეებისთვის და დიდ ხანს შეძლებს ჩვენი, იგივე თავისი გუნდის დახმარებას. ეს როლოს აუსოს და ჰილოს. ესეთი მაიმუნობა ამბები არის. ეხლა ვიფიქრე, ხო შემიდარებინა ბარემ სხვა ბრაულერებს ეთქო, მაგრამ დამიწერთ კომენტარებში, თუ გინდათო გავაკეთო ვიდეო, სადაც კონ რაფს, ანუ ჩვენს ახალ რაფსუნიას, ჩვენს ძაღლუნიას შევადარებ სხვა საპორტ ბრაულერებთან, ანუ განხილვის ხრივ. აი, რისი განსხვავდება და რატო აქ ბევრი სიცხლე და რატო სხვა სა რა აქ ბევრი სიცხლე და მსგავსი ამბები, ჩემი აზრები ამასთან დაკავშირებით. თუ გინდათ დამიწერთ კომენტარებში აუცილებლად მსგავსი ამბები, თუ გინდათ შემოგთავაზოთ. მოკლედ, სულ ის იყო მთელი ინფორმაცია სიმოძიება ჩემზე. საინტერესოა, ძალიან მაინტერესებს რა იყო ამ ყველაფრიდან სტარ პაუერი, რა იყო ამ ყველაფრიდან გაჯეტი, სად იმალებიან ისინი, იმიტომ რომ აშკარად ვიდეოში არის როგორ სტარ პაუერი ნაჩვენები ისევე გაჯეტი, მაგრამ უნდა გავიგოთ კონკრეტულად რომელი შესაძლებლობა რას აკეთებს. ძალიან საინტერესო იქნება, რიკოშეტობა იქნება სტარ პაუერი, ან ის რო სიოცხლის აკლებს მისი სუპერი იქნება სტარ პაუერი, ან ის რო სიოცხლის უმატებს მისი სუპერი ეგა სტარ პაუერი, ან მისი დარტყმის სუპერის დარტყმის შესაძლებლობა იყოს სტარ პაუერი. არ ვიცი, 1000 რაღაცა სუპერი ძალიან მრავალფუნქციონალურია და საინტერესო ამ ყველაფერში სად იმალება სტარ პაუერი. დაწერეთ თქვენი აზრები აუცილებლად კომენტარებში. მე კიდე ამ ვიდეოში დავებით, შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.